თქვენ არ ახართ არც სასამართლო, არც პროკურატურა, თქვენ ხართ ერთი გაუნათლებელი, ბნელი რუსეთის შნიდი ოლიგარქის ჩაოლებრივი წარმომადგენლები. ეს არის რეალობა. საქალაქო სასამართლოში მიხეილ სააკაშვილის მორიგი პოლიტიკური განცხადებები ხმაურის მიზეზი გახდა 7 ნოემბრის საქმის პროცესზე. მესამე პრეზიდენტმა საყოველთაო მობილიზაციის აუცილებლობაზე ემოციურად ისაუბრა, რის გამოც მოსამართლეთა კოლეგიისგან შენიშვნა რამდენჯერმე მიიღო. დავამთავრო პარლამენტარების თამაში, ჩვენ ამ მთავრობას ვაიძულებ, ცენათავრობას გავაკეთებინებ, ცენათავრობა რას გააკეთებინებ, ვის გააკეთებინებ, მოხალატეები არიან, რუსების პირდაპირი დასმული შმირები არიან, პირდაპირი აგენტები არიან, მხოლოდ ამთავრობის ჩამოშოშოლებით, მხოლოდ ამთავრობის ჩამოგდებით, მხოლოდ მასობრივი აქციებით. თუ ჩვენ ამთავრობას არ მოვაშორებ, თუ ჩვენ არ მოახერხებ ხალხის მობილიზაციას, თუ ჩვენ არ გამოვალთ ყველანი ქუჩებში, თუ ჩვენ არ ვშვიდობიანად არ გავაკეთებ, არ გავაკეთებ საქართველოში სიტუაციის შეცვლას, თუ ჩვენ არ მოახერხებ საქართველოში ამა ჩამოშორებას ხელისუფლებისგან, საქართველო დაღუპულია. მიხეილ სააკაშვილმა დღევანდელ პროცესზე პრემიერის განცხადებასაც უპასუხა, რომელმაც საწოვის ფასის ზრდის გასაპროტესტებლად გამოსულ მოქალაქეებს ნაციონალური მოძრაობისგან მართულები უწოდა. ექს-პრეზიდენტმა ისაუბრა უკრაინაში მიმდინარე პროცესებზეც და საქართველოს ხელისუფლების პოზიციაზეც. შევხედე ბენზინის ფასებს. 4 და 20 არის ბენზინ გასამართ სადგურებზე. ამათ მართლაც სრული დეგენერატები ხარ გონიო. ამ მართლა არა ერთუჯრედიან ამებებს. საქართველოს ეგრეთ წოდებულმა ხელისუფლებამ სრული ფსონი დადო რუსეთის გამარჯვებაზე. აბა ვის გაუგია რუსეთმა წააგოს, კაცო? ბორინკამ ხო არ ბორინკას ვერ წარმოუდგენია, რომ რუსეთმა შეიძლება დამარცხება იწვიოს. ჩაგივარდა კოზინაცარში. საქართველოს მართავენ არამთავრობა, არამედ მოღალატეების გრო. თავრობა, რომელიც გამოიზა იძახს 1 საათში აგუჭებენ, რა გვინდა ჩვენ ჯარი? აი ისინი არიან ომის პარტია, იმიტომ რომ ვინც ქადაგებს უძლურებას, ის იწვევს დამპყრობას აქ შემოსასვლელად. მთავარსარდალი, რომელიც გამოდის და მრავალი წლის განმავლობაში იძახს, რომ ქართველი ჯარია დამნაშავე და არც კი გაუხარდა ჰააგაში ჩვენი სრული გამართლება, ის არის ომის პარტია. სააკაშვილის სიტყვით გამოსვლას დარბაზში მსხდომი პირები პერიოდულად ტაშით ხვდებოდნენ. ამის გამო მოსამართლეთა კოლეგიამ დარბაზის ნაწილს მსხდომათა დარბაზი დაატოვებინა. დარბაზის დატოვებისას ერთ-ერთმა პირმა პროკურორებს შეურაცხყოფა მიაყენა. ეხლა მაინც ხო დაინახეთ ხალხო, რასაგაცილებთ თბილისში? რასაგაცილებთ თბილისში 2008 წელს? ეხლა ხო მაინც დაინახეთ? იმიტომ რომ ეს თავრობა როგორ ფინიყო, გაიქცეოდა იმავე წუთში და მე როდესაც მეუბნებოდა სარკოზი თვითმინავზე, აგე მე დავსო თვითმინავზე, წაგიყვან თუ არ და ხვალ მოკლავენ, მე უთხალი რაც არ უნდა მიქნან, მე ფეხს არ მოუჭირ. ეხლა ეს სახელმწიფო, რომელიც გადავარჩინეთ და დედაქალაქი აი ამათ ჩაუვარდა თქვენში, მაგრამ თქვენ უნდა იცოდეთ, ჩვენ კიდევ ყავს ახალგაზრდობა, ნიშასთაობა, სირცხვილია სასამართლოს, რომელიც ასამართლებს სააკაშვილს. ეს თავისთავად ტერმინი არის სასაცილო. მას შემდეგ რაც ჰააგამ გამამართლა ბოლომდე, მას შემდეგ რაც სტრასბურგმა გამამართლა ორჯერ ბოლომდე, მას შემდეგ რაც ჰოლანდიის რეგიონულმა სასამართლომ გამამართლა ბოლომდე, რა უფლება გაქვს თქვენ მემამასავართლოს? მეგობრებო, ჩვენ არ ვიქნებ უკან. მეგობრებო, გაუმარჯოს საქართველოს, გაუმარჯოს უკრაინას, დიდება გმირებს, დიდება ჩვენ წარმატებას და ჩვენ მომავალს. სასამართლო პროცესი მიხეილ სააკაშვილის და მისი მხარდამჭერების გარეშე გაგრძელდა. მსჯავრდებულმა ექს-პრეზიდენტმა სხდომათა დარბაზი ხმაურის ფონზე დატოვა. დაგტოვებთ, იმიტომ რომ ბევრად უფრო სერიოზული საქმეები მაქვს. ეხლა არის გადამწყვეტი წელიწადი და გადამწყვეტი თვეები ჩვენი ისტორიის. ახლა უკანდახევარშია, მე აქ ამიტომ ჩამოვედი, რომ გძნობდი, რომ ეს მომენტი დგებოდა. ბაზო მიხეილ, საგანწყობოდ აუცილებლად უნდა იცოდეთ, რომ მსგავს განმარტებებს სასამართლოს შემდეგ პროცესებზე აღარ მოისმის. ეს გამოცდილება მიიღეთ. როგორც კი იქნება მსგავსი განცხადებები სასამართლო? ალბათო, თქვენ ისეთივე სასამართლო ხართ, როგორც მეوار პოსტურა. ვის უნდა აწერებო თქვენ მართლაც შეეულებო? სააკაშვილი საიდან დააწერებო? ენას მოუხრებათ და ენას მიიღებით და ვის უნდა აწერებო?
სახელმწიფო ბრალდება მიხეილ სააკაშვილს 2007 წლის 7 ნოემბერს მომიტინგეთა მასობრივად დარბევას ტელეკომპანია იმედში შეჭრასა და ბადრი პატარკაციშვილის კუთვნილი ქონების დანაშაულებრივად ხელში ჩაგდებას ედავება ბრალის სასჯელის სახით და ზომად 5-დან 8 წლამდე ვადით პატიმრობას ითვალისწინებს ამ საქმეში სააკაშვილთან ერთად ბრალდებულები არიან ვანო მერაბიშვილი ზურაბ ადეიშვილი დავით კეზერაშვილი და გიგი უგულავა